განაპირობა იმ ანდრომ თვითონ სინოდში უნდა იყოს ერთსულოვნება, ადამიანები მათში უნდა ხედავდნენ ღმერთის წარმომადგენლებს და ამას ვერ ხედავენ. ერთმანეთში რომ არის ქიშპობა და ამას რომ ხედავთ, უკვე სცირდება თავისთავად, ნდობა იკლებს. არ შეიძლება პატრიარქს ებრძვიან, როგორ შეიძლება? ეს არის საქართველოს სათაყვანებელი პიროვნება. ჩვენი წმინდანია და მას რომ ეპისკოპოსი ებრძვის, მის ამ ეპისკოპოსის მიმართ მე ვერ ვიქნები უკვე კეთილად განწყობილი. არა, მე ვენდობი ძალიან და ძალიან ცუდია. ერის განადგურებაა ესა. ადამიანებმა თვითონ უნდა შევიგნოთ ეს, რომ პატრიარქთან არ ბრძოლა შეიძლება, არც ის შეიძლება, რომ ჩვენი ერის როგორ იტყვენ ფარველი ეგ არის. ამ ბოლო დროინდელმა ალბათ ამ მამალაძის დაჭერამ და მის გარშემო ბუნდოვანმა ამ ყველაფერმა გამოიწვია ხალხის ნდობა და იკარგა. თუ ღმერთის გწამს ადამიანს, ხო არანაირი არაფერი არ უნდა იმოქმედოს იმაზე, რომ ღმერთი ეკლესიას აღგჯეროდეს და საერთოდ ღმერთს აღგჯეროდეს რა. მე ასე ვფიქრობ. ეკლესიას ნდობა, რა ვიცი, უკვე ვეღარ ხვდები, ეკლესიის ნდობა რას ნიშნავს? ღმერთის უნდა გჯეროდეს და ღმერთის უნდა ენდობოდე. გააჩნია ხალხს. მაგალითად, ძალიან ბევრი ვიცი, რომ არ არის შემცირებული. ძალიან ბევრი, დიდება უფალს. მე უფლის იმ ვედით აფცხოვრობ, ჩემი შვილები, შვილიშვილები. ჩემი აზრით იმიტომ, რომ ალბათ ხალხში უფრო რწმენა გაქრა რა, აღარ სწამთ იმდენად ეს ეკლესიები და არც როგორ თქვა. ანუ აღარ სწამთ ეს ეკლესიები რა და სხვა რაღაცაზე გადაერთო ხალხი და ალბათ აღარც დრო რჩებათ იმისთვის, რომ ეკლესიებში მოუძენ და ილოცონ. არა, მე არ ვთვლი რომ შემცირებულად. მე ვთვლი რომ გაიზარდა პირიქით ნდობა ეკლესიის მიმართ. იმიტომ რომ ჩვენ ეკლესიაში იმისთანა ხალხი მსახურობს, პატრიოტი მღვდლები და ყველა, რომ მაგათ არ შეიძლება რომ არ ენდოს ხალხი. მე რა მგონია შემცირებული ყო, რა ვიცი. კი, შემცირებული არის. მიზეზი რა არის? რა ვიცი, ხალხი შემოახლება, რა ვიცი. მე ვთვლი რომ ვისაც რწმენა აქვს, ნდობა არ შეუმცირდება, მაგრამ ზოგადად თითქოს შემცირებულია. თუნდაც ეკლესიაში ბევრი უსამართლობა ხდება. თუნდაც მამალაძის საქმეზე მე ძალიან არ ვიცი, ეკლესია ვთვლი რომ უნდა თმობდეს, ხო ჩვენ ხო გვიქადნის იმას, რომ შენდობა. ამ კაცმა განა ისეთი რა ჩაიდინა, რომ ნდობა არ შენდობა არ მიცეს და არ განთავისუფლეს. ძალიან გული მტკივა ამაზე მე მაგალითად. ბევრ რამეში ალბათ მე არ ვიცი ყველაფერი, მაგრამ ცდებიან. მე ასე ვთვლი.